Brandon მას შეჭამა ნამცხვრის 5 ნაჭერი. ალბათ ვაშლის ნამცხვარზე არის საუბარი. გაბრიელმა შეჭამა 3 ნაჭერი. თუ კითავიდან სულ 9 ნაჭერი იყო, ნამცხვრის რა ნაწილი შეიჭამა? მოდი ვწდი დავხატო, რაც მოხდა. ეს გადმოვიტანოთ სამუშაო ფურცელზე. დავხატოთ ნამცხვარი იყოს მოყვითალო ფერის. დავხატოთ ეს ტი მრგვალი ნამცხვარი. მეცდები რომ კარგად გამომივიდეს. ეს ტი წრე დავხატოთ. ზეთხეთში ზემოდან შევხედოთ ჩვენს ნამცხვარს, რომელსაც აქვს სულ 9 ნაჭერი. Ну, ლოგიკურად თუ ვიფიქრებთ, ეს 9-ე ნაჭერი არის თანაბარი, ეს არის 9 თანაბარი ნაჭერი. დავხატოთ 9 თანაბარი ნაჭერი. და უნდა გავიგოთ რა ნაწილი შეიჭამა. ჯერ დავყოთ ნამცხვარი 9 ნაწილად, ისე რომ ტოლი იყოს ეს 9-ე ნაწილი. ჯერ გავყოთ მოდი 3 ნაწილად და მე უფრო გაგვემარტივდება. ცოტა მერსედესის ის სიმბოლოს გავს ჯერჯერობით, მაგრამ თითო ნაწილს ასევე გავყოფთ კიდევ 3 ნაწილად, ამიტომ გამოგვია საბოლოოდ 9 ტოლი ნაწილი. შეძლებს დაგვარეთ თანაბარი ნაწილები. ვცდილობ რომ გამოვიდეს, იმედია 100% თანაბარი რა თქმა უნდა არ იქნება. თავარია ვცდილობ რომ მაქსიმალურად სწორად სუსტად გავაკეთა. გვაქვს ნამცხვარი, რომელსაც თავიდან აქვს 9 თანაბარი ნაჭერი. 9 თანაბარი ნაჭერი ქონდა. გვეუბნებიან რომ ბრენდონმა შეჭამა, აკვემნები რომ ბრენდონმა შეჭამა 5 ნაჭერი და შეოდა როგორც ჩანს საკმაოდ ბრენდონს შეჭამა 5 ნაჭერი ამ ნამცხრის და შეგვიძლია ვთქვათ რომ მან შეჭამა ნამცხრის 5-19, შეგვიძლია ვთქვათ რომ შეჭამა 5-19. Ну ამას არ გვეკითხებიან ამ ეტაპზე, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ. და გვეუბნებიან რომ გაბრიელმა შეჭამა 3 ნაჭერი. ნამცხრის 3 ნაჭერი. ორივე საკმაოდ შეოდა როგორც ჩანს, ამანც შეჭამა 3 ნაჭერი. და მოდით ახლა უპასუხოთ კითხვას. ნამცხრის რა ნაწილი შეიჭამა? ვიცით რომ ჯამში ნამცხრის 9 თანაბარი ნაჭერი გვქონდა. და ნახოთ რა ნაწილი შეიჭამა. როგორც ხედავთ შეიჭამა, მოდი დავთვალოთ 1 2 3 4 5 6 7 8 ნაჭერი. შეიჭამა 8 ნაჭერი, ანუ შეიჭამა ნამცხრის 8-19. მოდი ჩავწეროთ, პასუხებში ჩავწეროთ 8-19 და შემდეგ გავაგრძელოთ. წერთ 8-ს, შემდეგ წერთ დახრილ ხაზს თქვენს კომპიუტერში და შემდეგ 9-ს, ანუ 8-19. ნახოთ, სწორი იყო თუ არა ჩვენი პასუხი. როგორც ჩანს, სწორი იყო. კიდევ ერთი მაგალითი გავაკეთოთ. იშანმა შეჭამა 2 ნაჭერი პიცის, ომარმა შეჭამა 3 ნაჭერი. თუ თავიდან ჯამში 8 ნაჭერი პიცა გქონდა, რა პიცის რა ნაწილი დარჩა შეუჭმელი? ეს საინტერესო არის, ანუ გვეკითხებიან რა ნაწილი დარჩა შეუჭმელი. ეს დავაკოპიროთ სამუშაო გვერდზე. დავაკოპიროთ სამუშაო გვერდზე. გვიპოვოთ ადგილი თავისუფალი და აქ გავაკეთოთ. აქ გვაქვს თავისუფალი ადგილი. დავაკოპიროთ. და გვაქვს ესეთი სიტუაცია. იშანმა შეჭამა 2 ნაჭერი პიცის, სულ ქონდა 8 ნაჭერი პიცა. პიცა დავხატოთ მოდი ახლა. სულ ქონა 8 ნაჭრიანი პიცა, რომელიც ნუ ალბათ ამ შემთხვევაშიც ლოგიკურია რომ 8-ვე თანაბარი ნაჭერი იყო. დავხატოთ ზეთხედი პიცის. იდეალური წრე არ გამომივიდა, მაგრამ შინაარსი გასაგებია. და გავყოთ 8 ტოლ ნაწილად, ამ შემთხვევაში ცოტა უფრო მარტივია. გავყოთ ჯერ 4-ად და შემდეგ თვითო გავყოთ შუაზე. და გვაქვს ესე იგი ეს 8 ნაჭრიანი პიცა, გვაქვს 8 ნაჭრიანი პიცა. გვეუბნებიან რომ იშანმა შეჭამა 2 ნაჭერი ამ პიცის. 2 ნაჭერი შეჭამა და ომარმა შეჭამა 3 ნაჭერი. გავაფერადოთ 3 ნაჭერი. მესამე. დაუფიქრებლად შეიძლება თქვათ, რომ პასუხი არის, მოდი გავთვალოთ 1 2 3 4 5 მერვედი, პასუხი არის 5 მერვედი, იმიტომ რომ 5 მერვედი შეიჭამა, მაგრამ სულ არსებული 8 ნაჭრიანი პიციდან, მაგრამ რაც მართალი იქნებით, მართლა 5 მერვედი შეიჭამა, მაგრამ დავალება გვეკითხებოდა იმას, რა ნაწილი დარჩა შეუჭმელი პიცის და რა იმას რა ნაწილი შეიჭამა პიციდან, ამიტომ ჩვენ უნდა გავიკოთ რა ნაწილი დარჩა შეუჭმელი. რა ნაწილი დარჩა შეუჭმელი? ანუ რა მორჩა იშანს და ომარს ჭამის შემდეგ? რაც დაგვრჩა არის 1, 2 და 3 ნაჭერი. დაგვრჩა 3 ნაჭერი, ანუ დაგვრჩა 3 მერვედი. დაგვრჩა პიცის 3 მერვედი. ანუ პასუხი იქნება 3 მერვედი.
მოდი ჩავწეროთ და უბრუნდეთ სავარჯიშოს და ჩავწეროთ პასუხებში 3 მერვედი. 3 დახრილი ხაზი და რვიანი. Так, вот, скорее посухи гавцит.